პრივეტებს. სულ მიდის რა. გამარჯობა ხალხო. დღეს რა არის სიცივე გქონდა. ხალხო დღეს მთელი დღე საღამო კიდე ხო არ არის ნეტა. არ გადაუღია დღეს მთელი დღე წვიმს. გამარჯობა. როგორ ახართ? როგორ წვიმს და რა ვიცი მე მგონი ამინდი გამოდის. როგორ გიკითხოთ? ჭუჭელი დავრეცხე ახლა ამ წუთში და აღარ შემიძლია ამ თმების აწევა, მაგრამ კისერი გამტკივა მთელი დღე რო აწეული მაქვს თმები და ესე მოვედი. აი მე რა არ ვქენი, არა უშოსო კონდეს ეგ. თმები მაქვს მოფლახული. გიორგი ანტიბიოტიკი დალია და ის გამაყუჩ ის კუჭის ის რო არ გაგიღიზიანოს. არაო, ისაო რა ქვია. ერთად არ უნდა მოხდესო. არა, გამაყუჩებელს ეკითხა. როგორ ერთად არ უნდა მოხდესო? ერთად არ უნდა მოხდესო ეგიც რა ქვია. ჯერ ანტიბიოტიკს რო დალევო, უნდა გავიდეს ცოტა დრო, დილით მაგალითად ანტიბიოტიკს რო დალევო, შუა დღეზე ეგ დალიო. დილით დამცავი ხო, სერთო დილით უნდა დალიო. მე რა ვიცი, იმა პირიქითა თქვა. დამცავი კუჭის დამცავი პირიქით სიმართლე რო გითხრა არც იცოდა. კუჭის დამცავი სერთოდ კუჭის დამცავი სანამ წამალს დალევ მანამდე მანამდე უნდა დალიო. ო და იმან პირიქითა თქვა. დრო მაინც უნდა გავიდეს ცოტა ხან. ვა. რეაქცია რო არ ვიცი. რა რეაქციას მიცემს რა არის და მანე ნახევარსა? თავი არ გაჭემ კიდე რა. რა რეაქციას მიცემს ანტიბიოტიკი რა რეაქციას მიცემს? კუჭი გეშილება ანტიბიოტიკს რო. არა კაცო. ესე იგი ეგეთი ანტიბიოტიკი არ არის რომ კუჭი აშალოს. ხო, ეგ სხვანაირი არის, არ არის ისა. პირიქით პრინციპში არც იცოდა იქ ქალმა ვიღაცა იყო. სერთოდ კუჭის დამცავი. კუჭის დამცავს რო სვა იმაზე ისმება რა ქვია. წამალს უნდა მიაყოლო რომ არ გააღიზიანოს. თუ გავიდა დრო რაღაც გინდა მერე. ხო. ხო. მე მგონია გამაყუჩებელზე გითხრა გიორგი, ანტიბიოტიკს რო დალევ, შუალედი უნდა იყოს გავლილიო ის მეორე ის რო გითხრა. ეგ ხო, ეგ ლოგიკურია, მაგრამ ხო. ის ძლიერი ანტიბიოტიკი. ძლიერი გამაყუჩებელია ის ნუროფენი ის რაღაც მინდა. არა, ნუ დალევ კაცო, მე იმას კარგი უნდა არ დალიე თუ. ნუროფენი არ დაგილევია? აბა ტეპალგინი დავლიე და დამაძინა მომთენთა. მაშ ნუროფენი დალიე ხოლმე მე. უარით. ხო და ელემენტარულია გაჭირვების დროს გამოდგება ის რო არ იყოს იმას დალევ მე. ადამიანი რაღაცაზე. და სერთოდ მე ესე მგონია გამაყუჩებელის აი ნებისმიერ წამალს ჯერ პირველ რიგში დამცავი უნდა დალიო, რომ კუჭი არ გააღიზიანდეს. და მერე წამალი უნდა ეგ მიაყოლო. ყოველთვის ეგრეა, აბა თუ შუალედი გავიდა რაღაც გინდა მერე იმის დალევა. ხო, აზრია. თუ გაიარა, აზრი აღარ აქვს. ის თუ ორგანიზმში გაიწოვა. ჯერ არც მინდა მაგის დალევა, იმიტომ რომ არ არის ეგ ისეთი წამალი, რომ ან კუჭი აგატკიოს, ან რაღაც აქნას. ხო, რა ვიცი. აუგმენტინი ისეთი ძლიერი არ არის. არა, ყველა ზოგს ტკენულობს გიორგის. ნაწლავის კუჭნაწლავის მიკროფლორას ანადგურებს. ხო. აღიზიანებს და ჯერ ის ეგ დალიე და მიდი ახლა ჯერ კუჭნაწლავის ის დალიე, კარგი არის ეგ. შეიძლება არ გტკივა კუჭი, მაგრამ იმაშვება. ბაქტერიას გლახას კლავს, კარგს კლავს გიორგი. სერთოდ ისა. კარგი იმებსაც კლავს ორგანიზმში, რა ქვია. და ეგ რო არ მოკლას, იმიტომ და გითხრა ეგ. აი მაგალითად ქოლესტერინის წამალი. ხო. ჯანსაღ ქოლესტერინსაც კლავს და არაჯანსაღსაც. ორივეს ერთად. ხო. რაც ორგანიზმს ჭირდება. მოიტანე ეგ წამლები დედა, ის ყუთი. და მე გეტყვი. ყუთია თუ ისა. და მე დაწოლისას ერთი ნახევარ საათზე მეტი ხო გავა რომ უყურებთ იმას. უყურებთ თქვა გადავიღებთ. და მე შეგიძლია დალიო კიდე მე ეგა. სერთოდ დღეში ორჯერ უნდა დალიო და ორჯერ რაც უნდა ანტიბიოტიკი. რაც უნდა ორჯერ ანტიბიოტიკი. ფილტვების ანთება რო გქონდეს კიდე ხომ წამს. მე რა ვიცი არც იცოდა სიმართლე რო გითხრა იმან ნორმალურად. ეს არის მიკროფლორა. ცოლა. აი ეს. რა ვიცი, თუ გინდა ომეპრაზოლი დალიე, რა ვიცი, თუ ეს არ გინდა. გაწყინოს, მე რა ვიცი. ცოლა ცინარეზინ მოგცე? წითელია? ცინარეზი. ხო, ცინარეზინი წითელი. სადაა? ამიეცი ბებია შენ ცინარეზინი, წყალი უდგას იქ. წყალი ჩაისხი, ცივია. ეს იმაში უნდა ჩავისხი. ამიეცი. გიორგი, თუ გინდა ეს დალიე ომეპრაზოლი იმის. ხო, იმის დალევას, რა თმინდა ის, მე. ხო, რა ვიცი. ორი. მეორეც მოვეცი. აა, კიდე მოიხე. ეს ერთი ცალი დევს შიგნით იმაში ყუთში? ხო, ეს ერთი ცალი დევს. აი ესეც ომეგაც გიო. ომეგა კი არა, ისა რა ქვია? აი უყურე. ხო წერია ტელპალგინი. ტემპალგინი. ბებო სხვა რაღაცას ეძახის. ხო. პელტანგინი არ ქვია, პელტალგინი. ვაიმე! ვაიმე, არ წერია ადამიანო. პელტალგინი არ არის. პენტალგინი არა, შმენტალგინი კიდე. ტელპალგინია. ტემპალგინია. არ გაგირეცხია ესა? კიდე გამოვავლე. როგორ არ გამირეცხე შვილო? პოსში ჟელეთი არ გამირეცხე, ისი გამოვავლე. რა თუნდა ჟელეთი ისა იყო. ტელტალგინი. ტელტალგინი არ არის. ტემპალგინია. ეს არის ტელპალგინი. ციტრამონი. ეს არის ციტრამონი. აბა მაჩვენე ის ტემპალგინის ისა. ყუთი. აი. აგერ კაცო დავინახე უფულებელი ასოებით მე დავინახე და ტემპალგინ. ხველების წამალია. აი ეს. ეს ყველაზე ძვირიანი ხველების წამალია. რა ხველების წამალი გაქვს? აი ეს. მაშინ რო ვიყიდე. ეს მე რო იმას მეშვებოდა რა ქვია. აი ეს არის გამაყუჩებელი. ძლიერი 1 2 3 4 5 6. ეს იყოს მაინც. იყოს ყოველ შემთხვევისთვის. ტელპალგინიც იყოს ყოველ შემთხვევაში. ტემპალგინს აღარ დავლევარ იქ. მე მაძინა. კი არ გამიღვიძა ღმერთმა იცი. კი არ მიგაძინა, უბრალოდ დაგამშვიდა და დაეგეძინა. ისედაც მეძინებოდა. ციტრამონი ხო არ გინდა თავი რო გტკივან დედა? რა თუნდა ციტრამონი თავის ტკივილზე. ციტრამონი სხვათა შორის აქ ჯობია. ხო, აქ უნდა ვიყიდო ეს ციტრამონი. ნიმესილებიც აქა ჯობია, ქართული არ არის აქა. ქართული არ ვარ განიმესილი. არა, მაინც კარგია, ნიმესილებიც უმეტანი მაინც. ეს დალიე? ის არ დამიაყოლო ჯერ ცოტა ხანი. რა ქვია? აი ეს. რა ქვია? აუგმენტი. ისე მე ერთი ცალი მიხوار დავლიე, ერთი ორი ცალი. ექვსი ცალი. ა და ს რატო აწერია? რა ვიცი. აი ეს არის კუჭის დამცავი ხალხო. რა ქვია? ვერ ვხედავ წვრილად არის ვა. მაჩვენე. ვარსიალი. ეს დრაზე გახსენე, ამოიღე? არა, წეღანა მე თუ ამოღება და არ დავლეო რო თქვი, ჩავდე ისე. სხვათა შორის ესე, აი ეს აუგმენტინი არც მე არ ამწყენს. ბიფლორაკი. ხო, ბიფლორაკი. ეს კუჭნაწლავის არის. ის არის დილით დამცავი და. ჰა? დილი დალევ ამას და იმის მაგივრად რა ქვია? ხო. რა ქვია მაგას? ომეზის მაგივრად მაგას დალევ. ხო და კუჭი აღარ გაგიღიზიანდება, ეგ იმისია. ომეზ პრაზულიც მაგ დანიშნულების არის. ხო. ანტიბიოტიკები ზოგადად იმას არ ღიზიანებს, რა ქვია. კუჭნაწლავს. კუჭნაწლავს. კუჭნაწლავის მიკროფლორას. მიკლო თქო. რა ძალიან არის აქეთ გამოწეული ესა. რა? მაგიდა. ხო, ნამეტანი აქეთა ვართ. ხო. ეს რა არის ბ ეს მე ვერ ვკითხულ გიორგი. ვერ ჩანს. ბრექსინ. ტელპალგინი ადვილად წავიკითხე. 20 ცალი ტაბლეტია სულ მთლად. და სხვათა შორის ძვირიანი იქნება ეტყობა. ეს ყველაზე ძლიერი გამოყენება. ტეტრალექსი როგორი ძვირი იყო იქ? მანდ არ არის ძვირი 58 ღირდა იქ. ხო. 58 და რაღაცა. ოკეი. ოკეი. უცელი ადგება. ამას დალევ ხო დაწოლისაში. რას? მაგას დალევ ერთ ცალს და დავწვევი. ამას ანტიბიოტიკს. ანტიბიოტიკს დავლევ ჯერ რო დავწვევი და მერე რა ვიცი თუ უცბად თუ ცოტა ბჟუილი დამეწყო იმას დავლევ. ხო, მერე რა კაი, კაი. ცოტა მოგვიანებით. კაი შენება. არ გინდა იმწამლებიდაც. ანტიბიოტიკი ტკივილგამაყუჩებელიც არის, იმიტომ რომ ანთებას აპარებს ქბილში. რა ვიცი ხალხო, აღარ არის ისე ძალიან გასიებული, მაგრამ მაინც მტკივა ისე. ხო და ეს აღდგომები ჩაიაროს და იმას. იქნება ჩაიაროს ამ აღდგომებმა და უნდა მივიდე უეჭველი იმასთან, რა ქვია, სტომატოლოგთან. კბილზე თუ არა. უეჭველი უნდა მივიდე, ამოვიღო თორე ესე არ იქნება ეს. აბაღებით არ შეიძლება არც აგაქ ამოსაღები და დასაპლომბირო გიორგი. ამოსაღებია როგორ არა და პლომბა მარტო არ უშველის ამას. ნიურს მოკალავს და ვსიო. ჭიანის დატოვებას რაღა აზრი აქვს. სხვა კბილებსაც მიიყოლებს მერე. ასე მოვა მერე როგორც ეს ჩაიშალა და რა თქმა უნდა ტყუილა. რო დაგიპლომბოს და ნერვი მოკვდება კი აღარ დაიშლება გიორგი. ნერვს რო კლავს, ნერვი შლის მაგ კბილს. ნერვს რო მოკლავს, მერე აღარაფერი აღარ იმას ქმნის. მართლა ნერვები შემერყა უკვე ამ წვიმისგან. რისგან? აურა მაქვს შერყეული წვიმისგან უკვე. ვაიმე მართლა. დღეს აურა შემერყა. წავედით და მოვედით. მთელი ისა წვიმდა, ლილოში დენი არ იყო, ცარიელა იყო ისინი, რა ქვია, დახლები სულ. დახლები ცარიელა იყო, რაღაც საქმეზე ვიყავი. ხალხნო. შაურმა. ხალხო, თქვენთან კი დასამალე არა მაქვს, მაგრამ ზოგიერთებთან არ ვეტყვი. ის არის შაურმა. შაურმა მინდოდა წამოღება არც ის იყო. ერთადერთი აფთიაქში ვიყავი და წამლები ვიყიდე. აფთიაქში ის ჰქონდათ ჩართული. რა ქვია, გენერატორი. დუჟოკი, ეგრეთ წოდებული. დვიჟოკი. დუჟოკი თუ დვიჟოკი. გენერატორი. გენერატორ 1, გენერატორ 2. ისინი აშლილი იყო, რა ქვია. დახლები. გადავიღებ თქო, მაგრამ რას გადაიღებ, წვიმა იყო. მაგრამ რა აზრი ქონდა იქ სიარულს? არაფერი არ იყო საერთოდ. როგორ არ იყო, მაგრამ იმდენი არ იყო. მოშლილები იყო ყველაფერი, რაღა იყო, დახლები არ იყო. და კეტილები იყო. ხო. წვიმდა, როგორც გარეთ წვიმდა, ისე იდახლებ შუაში წვიმდა. ხო. თან წვიმა იყო, თან დენი არ იყო. სუსველი მოვედით ხალხო. ესე ელემენტარული სიტყვაზეა ვიყოთ, აი ამ ხელა დაწესებულებაა, ხო? აი წვიმა ხო უნდა არ უნდა ჩადიოდეს იმ დახლებს შორის. ხო. შუაში. რომ ჩვეულებრივად უნდა იაროს ადამიანმა და თვითონ მომხმარებელმაც და ვინც არის მომუშავებაც, გამყიდველებაც. წვიმა მოდიოდა თქლის შიგნით. და აი ამ ხელა ის არის, რა ქვია, მოლი არის. მოლია იგივე რა ხო, აბა რა არის? ხო. შენობა მაინც უნდა გაკეთდეს. და იმ შენობაში უნდა განლაგდეს ეგ დახლები, სექტორები. ხო და აი ეს წყალი მოდიოდა როგორც აი ქოლგებით იბლიდი ჩვეულებრივად და წყალი საერთოდ ეგეთ იმაში რო შეხვალ წყალი არ უნდა ჩადიოდეს, ხო, ელემენტარული რაღაც. ხალხო იქ არ შეიმჩნიოთ თუ აქეთ არც არ ჩანს. ჭურჭელი და ვრეცხე იქა და აი ახროგიალებულია ის დავაყირა. არა ჭურჭელი ეხლა რო არ გითქვა საერთოდ ვერავინ ვერაფერს დაინახავდა. არა ჩანს. არა. გავახროგიალე ჭურჭელი და ვრეცხე ტეღანდა. ხო, სხივი აქვს იმას, გასაწმენდია ისევ კანონი. გასაწმენდი კი არა უნდა გითხრა. აი სამი დღეა პოლი მარტო გამოუგვი და მოწმენდით არ მომიწმენდია სამი დღე ტალახია შედიხარ გადიხარ შემოდის ტლაპი ტლუპი სოფელში ხო ჩავგდე? არა. სოფელში ხო იცი როგორი არის მი შედიხარ გამოდიხარ მიდიხარ მოდიხარ სულ ჟემერყაურა უკვე ამ წვიმით აღარ მეინა. დღეს დილი და მთელი წუხანდელი საქეთ აი წინა ღამიდან წვიმს არ გადაუყვი აი ეხლა გადაიღო ამ ბოლოს. თითქმის კვირაზე მეტია რაც წვიმს. ხო. და ცუდია მედია. თითქმის კვირაზე მეტია. ახლა გადაიღო და რა ვიცი მე. ნუ არ ვიცი და შასი არ იყოს ნუ რა. ნუ რა. ნადაელა უჟე მართლა რა. რუსები რო იტყვიან ხოლმე ნადაელა უჟე რა. მართლა რა. ნუ სვამ ამდენ წყალს რა გინდა ტყუილა? წყურია და შენც კიდე და. ყოველ ხო წუთში კაცო. ხო. მოიყუდე ყურია. ჩვევა გაქვს. ყოველ ვიდეოში წრუპავ რა. რა თქინა მაგდენი შეგაქვს? რა წურიას. ნადაილა უჟე მომწვიმისგან რა. დავჩქვლი და დავლპით. აღარც არ ეცხი შრევა და აღარც ჩვენ გონი. ეგრეა ჩვენი საქმე. აი ეს ციტრამონები. ესე ქართული ციტრამონი ეტყობა ეს. ეს ქართულად. საქართველოში მზადდება ეგ და. ხო და. ვითომ დარნიცაა და არც არის დარნიცა და პატენტებულია რაღაცა. პატენტ. დარნიცა წერია ხო? ციტრამონი მხოლოდ. მე ეს თეთრი ციტრამონი არ მიყვარს. ეგ სხვანაირი თეთრები. ეს ქაღალდში რო არის სხვანაირი. აი ესეთ პონტის არის. რა შავია რა? არ არის შავი, ეს უფრო ღია. რუხია. რუხია რა. რუხი გაგების არის. ხო, რუხი გაგების ის გაიცა, ციტრამონი. წეღანა მოვიგონე ნამცხვარის სახელი ჩავიწერე ბლოკნოტში და ახლა დამავიწყდა. ჩაიწერე ბლოკნოტში, თუ ბლოკნოტში ჩაიწერე რაღაც რა ქვია, იხსენები, იქ ეწერე. არა, აი აქ მინდა ვიდეოში რა ქვია. სპარტაკი, ნამცხვარი სპარტაკი. ვის რა შავი გაგების არის ისა? მიდი აბა ჩემი ტელეფონი სად არის ჩავწეროთ Google-ში სპარტაკი რანაირია. სპარტაკიო. ვაიმე. შენ რა გითხრა? ხარ ხო ვითომ არ გაგიგონია? არ გაგიგონიათ ეგ. იმას ხო დაიტენა ჩემი ტელეფონი. სპარტაკ. არ გაგიგონიათ ხარ ხო? მე ვიცი მე. რაზე? არა მოგ ნომერზე სალაპარაკო. ნომერი სპარტაკი ჩაწერე. ნამცხვრის გარდა ყველაფერი ამოვაგდო, ფილმიც კი ყოფილა სპარტაკი. აბა ნამცხვარი რომელია? ოღონდ დაუწი, აი ეგა. შოკოლადი, აი ეს არის იგივე, აი შოკოლადი. თუ გინდა შოკოლადის გარეშეც შეგიძლია გააკეთო. ნამცხვარი სპარტაკი. რეკლამნაია პაუზა. იგივე შოკოლადიანი მედოკი. ხო. ოღონდ სხვანაირად ცვალა. კაკაო 30 გრამი, რძე 50 მილილიტრი, შაქარი 100 გრამი, კარაქი 50 გრამი, კრემი ნიგოზი დაფქული. არა კაცო, იმან ადვილად გაგეთა რა ნიგოზი, ის ნიგოზი. სახამებელი 30 გრამი. ცოტა გაუგეთა. შაქარი 10 გრამი. ე ვანილის შაქარი რაღაცნაირია. ვანილი, ვანილი. ვანილის ფხვნილი ეტყობა. ხო. კვერცხი 20 ცალი. კარაქი 200 გრამი, შაქარი 130 გრამი. 20 ცალი ზე კვერცხი რა 60 ამბავია. ორი ცალი 20 ცალი კი არა. წერტილი ვერ დავინახე შუაში და 20 ცალიო და 20 ცომი. ცალი რა ამბავია. ცოვი. კარაქი 100 გრამი. სპარტაკს კი არ გააკეთებ ხუთ რა სპარტაკს. ამბავი კარაქია, გაჟღენთილია კარაქით. რაო? ცომში უნდა 100 გრამი კარაქი, თაფლი 70 გრამი, ხო. გამაფხუიერებელი 5 გრამი, სოდა 5 გრამი. გამოფხუირებლის მაგალითად. გამაფხუიერებელი და სოდა ერთი და იგივე ფუნქციას არ ასრულებს? რა პონტია. ისე გაფხუიერდება, რომ ვეღარც იმას იდავ რა ქვია, შეკრავ ალბათ. კვერცხი 2 ცალი. კაკაო 30 გრამი, შაქარი 150 გრამი, ფქვილი 350 გრამი. ხალხო, ჩაიწერეთ რეცეპტი გამოგადგებათ. მომზადების წესის წაკითხვა მეზარება? გავაზი გეგვინდა. ის არის რა ქვია. სპარტაკი. რა ვქნათ ეს როგორ შევინახოთ? მეორენაირად არ არის უფრო ადვილად. მეორენაირად რა რანაირად გინდა? ადვილი პონტით რა. გაბრტყელების გარეშე აბა რანაირად უნდა გააბრტყელე იმას აქნა გამოვაცო. რა არის გაბრტყელების გარეშე? ირა არა, რეცეპტი არა აქვს. მარტო მომზადების წესი წერია, რა ოხრობა არის? სპანტრაკი არ არის. სხვა რეცეპტი ვერ იპოვე. მე სპარტაკი კიდე. სპარტაკებია ესენი, მაგრამ სხვადასხვა რეცეპტებია ყველას. აბა ჩაწერი ეგ სპარტაკი. International Intermedia G. აბა ვნახოთ. ინგრედიენტები: კვერცხი 1 ცალი, შაქარი 150 გრამი, თაფლი 3 სუფრის კოვზი, კარაქი 50 გრამი, რძე 2 სუფრის კოვზი, სოდა 1 ჩაის კოვზი, კაკაო 2 სუფრის კოვზი, ფქვილი 50 გრამი. ეგ დასასხმელი იქნება, იქ არ მინდა. ეს ის არის, რა ქვია. მისასხმელი. მე გლაზურს გაუკეთებ. 1 2 3 4 4 წიგნი რა ის პირველი ტომი. მე ვარ ფრიდა არა ისა კიდე ლესი. მასალა კრემისთვის. რძე 500 მილილიტრი, კვერცხის გული 3 ცალი, ფქვილი 4 სუფრის კოვზი. გადამცდა. სახამებელი 1 სუფრის კოვზი თავმოდგმული, ვანილინი შაქარი 1 შეკვრა, შაქარი 150 გრამი, კარაქი 150 გრამი. ეგეც კარგი იქნება. შოკოლადის მინანქარი. მერე რა უნდა ქნა, იცი? ქვენი გემოვნებით. დაადგა იმაზე, გაზზე და ნაურიო ყველაფერი. მიქსერი არ ამდომებია მაგას, დიდად. არ უნდა მიქსერი, რა თუნდა. ხელით გავთქვიფი, მithქვიფე და გამიქსვა არ უნდა. ჩასვი იმაში ოქია. იცი ამ მინდი მაჩვენე გიორგი 5 წუთი. უნდა განვაახლოთ. არ არის განვაახლე. 18 საათსა და 1 წუთია განახლებული და მოთხოვე გიორგი. 8 გრადუსია, 21 საათი და 38 წუთი. მოთხოვე შევიდეთ ამინდში. ამინდი ჯი. ამინდი ჯი. ამინდი ჯი იცი თქვენ? ამინდი ჯი ხალხო. ამინდი ჯი. მიდი პროგნოზი. მეზობლები მოვიდნენ. აბა, ნახოთ. ხო არ დღეს ის დაბლოკვაზე დააწექი. ცუდა. 16-ია? დღეს 15-ია, ხო? ხო. 16 ღრუბელი. 17-ში 9 გრადუსია. ისა შაბათს გამოდის. ის არის 9 გრადუსია. ღამით 20 თუ დღისით? მოჩვენე. ჰა, დღისით 20 გრადუსი, 9. არა, პირიქით. ღამით არის 20 და დღისი არის 9. ეგრანაირად. 7-ში. ე რა, ღამე იმატებს ტემპერატურას ხო. უკუღმა არის. უკუღმართად. არა, დედა, ეს უკუღმა არის გაკეთებული. აა 20 ტენიანობა. ეს ტენიანობა ალბათ. 17-ში, 18-ში, 19-ში გამოდის ისა რა ქვია ამინდი. არც ისე. 20-ში, აი 19-ში კაშკაშებული. ხო, ეგ ხო, მაგრამ არც ისე ამინდები არ არის კარგი. 7 გრადუსი, 10, 10, 16, 15. ეს რა დაბნელებული თუ არის მზე არის? რა. არა, დაბნელებული არ არის, ღრუბელია ნახევრად და მაგიტო. მეთხოვება. 25 აპრილს წვიმა. 27 აპრილს კარგი ამინდია. 25 დღიანი პროგნოზიც შეგიძლია ნახო, ეგ 12 დღისა. რამდენიანი უნდა? 25-იანი. როგორ უნდა ვნახო? მოჩვენე. რაღაცე გამოხვედი. მე რა ვიცი, გამავიდით. ნუ სად არის 25-იანი? ჩემთან არ არის 25-იანი გიორგი. არის როგორ არა. ჩვენ დაგოიმებული ტელეფონი მაქვს. გოიმშკა. 1 მაისი რა ვარი ამინდია ხუთშაბათს. 1 მაისი, მაისში გადავედით. რა დრო მაისია კაცო ჯერ თუ 8 მაისს არის წვიმა. 25 დღის ამინდის პროგნოზიც ეგ არის და. არ გვინდა განივთავ. არ გვინდა. რაღაც შეხვედი. ნერვები მამიშალა. არის ცოტათი ამინდებია რა. მომეშალა ნერვები. რა შემოვდიოდი აქ. იცი ახლა თემუს ტერიტორიაზე უნდა შევიდე. თემურაზე? რეები აბა თემურაზე. რეები იქნება ბევრი რა. ირა არის. უთო. ხო, ორ წლის უთო. ნახე ეს მოგაჭიქები. როგორ რა ძვირია. პლასტმასი იქნება. მე რომ პლასტმასის ჭიქა ასეთ ძვირი. 6 ცალია და 65 ლარი რა ამბავი 6 ცალი ხალხო. უი დედაია. ეს კვერცხიც ისა გამოსაჩეკი. ქათმის ფორმა რო აქვთ ა? რა მაგარებია. მაგარია. რა ვარი ჩვეთნოს კეფერი ის არის, რა ქვია, ფლოსტები. ვარდისფერი. ვარდიფერი. ეს რა არის? სკამეები. სკამებიც გეყოფილა თიმურს. აი უი. თან ამ სიმაღლეა შენ. ოღონდ უნდა დააკვირდე ის არის, რა ქვია, მართლა სკამია თუ რა არის, ზოგ სურათი ჩამოდის. თიმუს ჯგუფში წერდა იმ დღეს ვიღაცა, ისაო რა ქვია, დივანი ნახეო, გამოვიწერეო და ის ჩამომივიდაო რა ქვია. ეს რა არის? ყავის გასაცხელებელი ჭიქა. უყო. თუ ანახატი აქვს მაჩვენე. ნახატია რა კაცო. ნახატი აქვს. პრობკა აქვს დე გვერდში. არა მგონია. არა, კი, კი. One Piece 11 20. One Piece არა, Min Piece. ციანი ყავის კალათა. კალათაა ეს თუ ფინჯანი. მოთხოვე. მოთხოვე ცოტა. რა ამბავი, რა ლამაზი საათებია ისე. დედა, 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 დედა. 33 აწერია? ხო. და ინახე გიორგიას სიგრძეზე რა ამბავია სხვა. ხო. ამეკვია და მოკლედ. შავი ლამაზია. ფერადები ჯობია. ფერადი ქალს, აი ცილურჯი. ქალისაა სულ ყველა ეგენი. დედა, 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 ეს რა არის? ოჰოჰოჰო, რამდენი ისინია? წკაპების დასაყრელი? თუ წკაპები? წკაპებია რამდენი? 9 ლარი, დედა, ერთი თასი გამოდის წკაპები. ეს ჭიქები პლასმასი ყოფილა. ესენი ხო. იყვნენ, რას პლასმასი. რაც მინდა პლასმასი. წარმოგიდგენია ნიფხვებიც კი ამოდის აქ. თევზი. ესენი რაღა არის? ზოდიაქოსისა. არა, აბა? სათევზაოა. ბადეა სათევზა. რა თმინდა ბადე, რომელი ზღვამი აქ მაქვს და ის რა. აი ის გაშოკი ჭიქები. აი უყურე აქაც არის, უყურე და რა ფასია? 41 ლარი რა ამბავია. აი უყურე 6 ცალი, 3, არა. 5. 5 ცალი. რა ამბავია? რა ამბავია? მაგ ჭიქაში 5 ლარს არ მივიცემ. 20 თეთრს. უყურე გიორგი ლამპა რა ლამაზია. დაინახე რა ლამაზია. უყურე. მოიცა, ეგ ვინმე ყიდულობს მაგას კიდე? ყიდულობს ორი ყიდულობს კაცო, შენი რო გაქვრება მშვენიერია. მშვენიერალურია. დედა რა გავქნა. კერასინკა მაგვინდა და 90-იან წლებში ვართ გადავარდნილები. რატო კარგია. კერასინკა და ისა 57 რა ლარიო, ქვია. რა ამბავი. იუპის წვენი. ეს სათვალე. სათვალეები სხვა აუ, რა ლამაზია. 11 რაღაც 20 ლარი. სამი ცალია ერთად. და მაგიტო. ოღონდ ეგ ქალისა. აი მე რა ლამაზებია როგორ მომწონს. 1 2 3. დასქრინე. შეინახე. მომეცი? არა, ეგრე არ დასქრინო. მომეცი? ეგ კარგებია მართლა. რამეს რომ მოვძებნი ხოლმე. იმას ავშვები რა ქვია. სქრინა? სქრინა. თან შეგიძლია ამის გვერდზე გადახვიდე, სადაც ეს დევს. და უამრავს ნახავ იქ კიდე. ე რა არის ეს უყურე? იგივე მოდელი არ არის? არა. მოჩვენე. ეს იმას აგავს რა ქვია. ზილის სარკეებს. რა მართლა მაგრებია. ისინი კარგი. არ არის ცუდი სხვათა შორის არც ის სათვალე? ინახე. არ არის ცუდი. არ არის ცუდი. ლამაზია. ესენი ქალისებია? ხო. აი მამაკაცის კიდე. ესეც კაცის არ არის. ქალისა. ქალის მოდელია ეგეც. ხე ესეც ამოდი, მაგრამ ის მომიწონა ძალიან. მე ესეც. ეს. რო ლარი ეს. დედა, დედა, დედა. აი შენ ნახე როგორ მუქი სათვალე. უღურე. რა? შორს სათვალე გვალი. მრგვალი ხო, ეგეთი მაქვს. ოღონდ ეგ ქალის ვერსიაა, მაგრამ ასეთი ხო გვაქვს. ეგეთი მაქვს. როგორი? შავი. ხო. ნახე ეს მომწონს აი. ეს ფორმა მომწონს. და შეიძლება ცოგიხდეს ეგ. ნახე ესეც კაი ფორმა აქვს. ეგ იმისია. არ არის მზის. ეგ უბრალოდ საიმიჯო სათვალეა. და ლამაზია ძალიან. აა, საიმიჯო არ არის. აი თვალის არის. სათვალე თვალის არის, აბა. არა, დამამშვიდებელი თვალის კი. ეს რა ჭკარი კაზაკა. ეს რა გარი პოტერებით არის? გარი ხო, ჰარი პოტერი. გარი პოტერი. რა ჰარი პოტერებით არის? გარი პოტერი რუსულად ვთქვი ხალხო. რუსულად ვთქვი. გარი პოტერი. რუსულად ვთქვი გარი პოტერი. აბა ახლა გადავიდეთ სხვაზე. ესენი მომეწონა ძალიან. ლამაზია ხო? ესენი ძალიან ლამაზებია. ეს რა არის? სათბურა. ე რა არის? რა არის კისრის სათბურაა? კენჭხი და კისერი რო გაითბო ალბათ იმისია. აბა სად უნდა გადახვიდე გვერდზე, როგორ უნდა გადახვიდე, ვერ გადავდივე. ახა, ეს სათბურა ყოფილი. სათბურა ფლოსტები უყურე. აბა, აი ზემოთ. უი დედა. თუ არა აი ფლოსტები. მასაჟორია გიო. მე ფლოსტები მეგონა. სათბურა. მეთქი ფლოსტები დენზე უნდა შეერთო. უყურეს. მუცლის გასათბო. მუცლის გასათბო. მასაჟი. მასაჟორია. კენჭხის და კისრის. როგორ სლოგინეს ბიჭო? მე რა ვიცი. ეშ ბრილიანტო. ეგ სურამელა სათვალეა. თიმუზე გაუყიდია. ბრილიანტო. უფ რა ბრილიანტოა. აბა. თან ქვემოთ კიდე იმებში პოემა წერია. დაინახე აჰა. როგორ ჩაყვავილებული. ჩაბრილიანტებული. ნახე ეს იქ რა ლამაზი ფერია ეგ. ხო, აი უყურე რამდენაირი. დედა რა ლამაზი. ეს არა. ის ლამაზი იყო, დეცა. ის ჯობდა ფერადი. აი ეს თუ არ დისფერცის აი იმაში ეს ლამაზია, მაგრამ ჯობდი მეთქი, ჯობდა. ესა ხო ლამაზია. პირველი ჯობდა უფრო. ხო. აი ეგ. ფი ფერადოვანი. ფი ბიპ. ვა. ესა ვა, სვეცკი. მე არ იქა მარგობებო სათვალეს აკავს რა არის ეგა. ვისა? მარგობებო. აი ჭორი ქალები რო არიან ასე გაიკეთებენ სათვალეს და თავწარყურლები რო არიან ხოლმე მაგას აკავს ზუსტად. არა კაცო, მარგობებოს არა, მარგობებოს გვალი სათვალე უკეთი. ძალიან. მან საერთოდ ვინ არის ეს მარგობებო? აი ესეთი უკეთია მარგობებოს. ზუსტად. მარგოი. სადღაც ფასდაკლების იმაში გადაგიყვანო მათ ჩვენი. არ გამოხვიდე ერთი წუთი. რა ბაი ბრუგია რა. დაგვეცნენ ზე. რა ხდება რა არის? ვინ გრევით და ჩვენ აგვზივართ გონი? აუ წავედით რა დედა? რაზე? აღარ აიტვირთება მერე აბა ხედა, აბა ხო, დაგემშვიდობები, ჩემო თბილებო თქვენ ნახე ეს რა ლამაზია. ხო, ლამაზია. აუ, ის პირველი ჯობდა. კარგებია რა ცუდი. ჩაბრილიანტებული კი არის და მიდი აბა დაგემშვიდობებით ხალხო ეხლა მომავალ ვიდეომდე. აბა ხედა, აბა ხო, გუშინაც ვერ ავტვირთე ვიდეო რო დიდი ვიდეო რო გამომივიდა. აბა ხედა, აბა ხო, კარგად იყავით, მაგრად იყავით. აბა ჰე, კარგად. ნახე ეს რომ მაგარია. ქალს რომ ბაი. მოხდება. ხო, კაი სათვალე. ეგ ფორმა მოდაშია. ბაი, ბუი, ბაი, ბუი, ბაი. ბაი. Hello, hi, bye, bye. მუსტენ წამოგაწამო.